Tell me pretty lies, look me in the face, tell me that you love me. გამარჯობა, შემოძვირფა სამაყურებლებო, მოგესალმებით ლუკა და ლაშა ორივე ჯო გეიმერელი. Layers of Fear-ით. მეორე ნაწილი ხო მართალი ხარ? ლაშა, შენ ხმას ცოტა აუწი, თორე ძალიან დაბალ ხმაზე ის სხვაზე ხარ. მართალია, ჯერ პირველი არ დაუდია, მაგრამ ხო, ჯერ პირველი არ დამიდია. ამას რა ქვია ამ რაღაცას, ცხფრინველს? სირაქლემა, მე რა ვერთი მე მაგისტ. არა, ის სირაქლემაში ბანძო. ეგიც რა მაგაროჟები არ ვარდისფრები არის. მიწურა არის. დახ ჯახ ჯახ დახ დახ ჯახ ჯახ დახ. კაი, მიდი ახლა შედი მაშინ. საჩი ჩემ. კარებში. ეგ რა არის? კან. მაგის საკითხოს თავი არ გვაქვს ჩვენ. ხო. ეზერება. შედე ხა მან. შედე. უი, ხო, კიდე. მარჯვენა ღილაკით, მაუსის მარჯვენა ღილაკით არის, მე მგონი დაახლოება, ხო? დაახლოება. აი, თხარები, ეჭო. ამას What the fuck? შედი მან. What the fuck? რა მოხდა? მე რა ის კაერები დაიკეტა თავის. ციგნები, ციგნები. ეს მართლა ნაღდი ჯოჯოხეთია რა, ციგნებს რა ქრა უნდა? მართლა ჯოჯოხეთია, ციგნები რო არ შეგითხო ლუკა. აх, ჩემი. ბიჭო! რა შემაიჭი? მე რა ვიცი, მაგრამ მართლა ეს ჩემისა. ეი! ჩაკი და გასასვლელი ნაგლმა. კაი, უკან წადი ამას. ო, მე ის მაგას ვაკეთე. ეს ხარები ხო არის, ხო? როგორ ამით შემოვიდა? რა ხდება? ასე ლამაზია. ზან. აუ, შინასლე უნდა იყოს ეს თმაც. ხო, მე მაგას ვეძებ, მაგრამ არ არის. ხადლი. What the fuck? ცარიელი ოთახია იმენა. მე უკან გადი. ისე უკან. ე. კარები ვაფშე ქაღარა. ლიფტიკი, ლიფტიკი არ ვარ, ბიჭო. ე. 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 შენ ვერ არიანე? შედი აბა. კარ ვერ არ. ე, აქ არა და რაღაცები იყარა. აჰა. What the fuck? სათხო. სკივრო. მე რა ჩაკილის. მან გასაღები არ სადარდო სკივრო რო გასხნა? გასხნა. მეც მაგას ვეძებ. არა. არა, ეგდებს. ეხა არის 9. მუნ, ახალი მთვარე. Wednesday რა არის Wednesday? კი, აღარ მახსოვს, აღარ მახსოვს, აღარ მახსოვს. ეგად, უთუანთებულია. ხო, მოდი მაშინ ამბავი. ო! გული ფიჭა. ო, გული გამისკრა. იმენა პორტალებში დაუდივართ, კარებებში და ოთახებში კი არა. ოხო. გული გამისკრა. მეც. გავა ხელი მოვკიდეთ ყლაცან იმენა. ყლაცან ტყუც რა ხო ვიყო? ე დოჯოხეთი. წიგნები. სტარო, ნახატ. ეგ სათხარ. მერე, ვა. ე, ნახატი. ბო! გენათალე. რას გავს? გენათალოს თემითავი კიწიფსი. კბილები არ აქვს ბანძ. ნოუს. ლოყებს. აქ რაღაცას მოვიდე, შემიძლია მომეკიდა ხელი, მაგრამ რას? აი ესე ვიდექი რომ გამოჩნდა საუთი. აი დაიკიდე გად სათვალე იმენა რა. იაგლი? დაი პიკი სათვალეა ნახე იმენა. აბა დაუნგალ მოგონი ჩაგუნულ გად მოგონი. ბამ. ფაკინგ ფალებ. ეგ რა ფალები. კაი. კაი გამო. What the fuck? სათვალე ვაყირავეთ. რა უნდა ხნა? რა ხნა? რა უნდა ხნა? აი დონთ ხნოთ. ხნოთ. ე, you have shig? ოჰი, მათ მართლა shig გაქვთ მე არა. უკაცრავი. ე, ლამპარი, ლამპარი მეთქი. ლამბა, ანთ ეგ. ე, ეს რა არის?
სათხარი? მე რა, პირველი ოთახია ეს, როგორ? არ არის პირველი შეფანზე. ვიცი, პირველად ნახე ეს ოთახში. ეე, გვერდზე შესასვლელი. მარჯვენა ღილაკს თუ აუშვებ კარჩიზე, თუ არ გეთოცები. აშვებული მაქვს. კაჩი. აძურება. ეხა დაკეტილი რო იყოს ხო გავხდარ. რა? ой მე. ჯანელა დადის თო. ტელეფონზე რეკავენ. ჩაქერი. დრ ზარის ხმა ის მე შეჭი. აპა. ის გიგესმა. ე. სტაროა. ცოტოვიდნე. მე რა. ხაღალდის ფურცლები. ხაღალდის ფურცლი. რა კრუგებს ვუ? მართლა რა კონდი? ე. ნაგავი. შუ. ე. გინდა შვილო. აკეთე ტელეფონო, ვადი ჩუმადიყავ. ეგრე ყავდა. თან არიდო წინაზე რო შეხედე და მარა. ე. ეგ აიხედა უკა. ეხა შეხედე. კიდე აიხლა ეკავს იმ ნახე. ე. ოძირალო. დაბლა ყავიწეღან შეჭემა? აი, იქით ხარეს, ბიჭო, ის არისო? გადასახედი მათედან, მანდედან გაიხედე იქით. წინ. წინ, წინ. იქ ხო გადასახედი იყო, ხო? არა, არის. მან კი არა, ბიჭო. აა. ტელეფონის, ხო, იგი იქით ხარეს. მაი გვერდზე გაიხედე პირდაპირ, აი მანდ. ეხა მოუარე და იქნება კიდე გადასახედი, მიდი. აუ გავიჭედე ჩემი, არ ვიცი რა უნდა უკნა. ე, აღარა. ჰა! ბიჭო, ეცი რა ხდება? აკედა ესე რო გავდივარ. ავდივარ მაღლა, აი იქ. ხალი ხარ? მე ხდი. აი არა იქრე. მაღლა ვარციო, მაღლა ვარ. ე, აღარა მაღლა. ესე ნუ ირარია. ეი, ე, ძლივს რა? ძლივს მართალი ხარ. Restless memories, არ ვიცი რა არის, memories ვიცი. ლუკა, შენი დედა მომწონე. ой, მე რა ჩემი კუტუა იყო ბიჭო. დაიყო ბიჭო. ე, როჟა რას გავდა? აუ, აუ, დამერხა. ცა! ой, მე! გული ბიჭო. ე. ой მე. გული გავესკდა ჩემი. აუ, აიხლა გული წამივა სერიოზულად ვამბობ. აუ, მეც. მაგ ჩემში. შეგესასანთი. ე. იმ ჩაქრე? აგი. ბიჭო, ეს მაღლა იყო ბიჭო. კიდე? ბიჭო, გული გასკდომა, ე, გული გასკდომა. ვა პირველი სათამდე გავდი. მე ძაღლიშვილი იყო ხა. ბიჭო, აფშუბას. ვაღარ. ჰა. ნეშება. სათხარე. ვაღარ გავდიოდი ბიჭო ამის. აფშუბა. მე რა ვიცი, შეკავს. ფარდა. ე. მოგდი. What the fuck? ფარდა შემეხუდა დავარდი ძირში. რა ფაგი ძიროზე მყოლია. იმენ შემეხუდა წავიქეცი. ე. ე. ძლივს ლიფტი. Hope is the mind killer. ვაი მე. ბაზარი არა, იყოს კიდია, იყოს mind killer, კიდია. ე, დაბლა ჩადი ხარ? ხო. მაღლა ვერადი ხარ? არ მინდა თორე ავიდოდი. არ არის და არ ჩადის დაბლა. კოპჭებულია? მაღლა ადი, აბა, მაღლა ადი, აბა. გვერდზე გაიწი ხარ? ე. დიდი. აკარი ლიფტია ძა ე. ძან. თამაშიც მაგარია, ხო? ძან. ხოლა შეიძლება ამას ვერ გადაიღებს, იმიტომ რომ მიჭედავს. ხო, თან ძან. თან ძან ძან. თან ძან ძან. თორინახ. ისე ხო?
აი წინ გაიშედი ხა. ეი, ბიჭო. რა. გადაтраლის მიდი? რა ეს? ხო. აი შედა ბიჭი. Yes, ბიჭი. ჩაი ჩაიხედე წინ ჩაიხედე წინ ბიჭო წინ ჩაიხედე ე ჩესტი აუ მოდი ეს უის ბოქსი არ გამიხეთკავს გულს გადავრჩი ჯოჯოხეთი რა ხო მართალი ხარ მართალი ხარ აი სრულად გეთანხმები აუ მოდი ეს უის რაღაც არ გამიხეთკავს გულს კიდე ძაშე ვეშინერთა რაღაცა რომ მართლა მე ჩემს საშიშია და რა მაგრა იდგა თან აა და თაკუზული თა რო კანგალებდა ვაი მე თაგუ ბიჭო აა რა გარი თამაშია თო მაგერდო მიოსა მე ძანი მენა მართლა მე საშიშია იმენა ხო დამერხა ეკარები ხო არის ხოდო გურა რა აკიდან შემოვიდა მართ ჩაკეტეს ისო აი კრამბო. თუ არ ხედავ ვერაფერსო. ვერც მე ძალიან სიბნელია. შედი, შედი, აბა მაინც. არა, არაფერი არა, შევიხედე. გი. ვაგზარ რა გაქვს? ისო, ვაგზალ ბაგზარ. როგორ არის? ბაზარ ვაგზა. ხო. ა ბაზარ ნეტოდ. ეს რა არის? აა, აი გასული. კრანი. სისხლი ბლი სისხლის კანი და აი ბიჭო, აი ბიჭო, აი ბიჭო, აი ბიჭო რა გაი. ე, ის მეგონა ადამიანის კა. აქ ხო ვიყავით უკვე. ტუალეტი. ტუალეტკა. ე, შუღიანი თუ. შედი ტუალეტში. გასასალელი. გასასალელი. What the fuck is it? აზიერო ანტიშკი საბოლოო თანთ როციკ ზაკტი what the fuck is he რა ხდება აი ხლა თავიბენი მაგრად მეც ჰორორ მუვი კიერგი გული მე მან გული მატკინი ე ხლა არ გვინდა გადავი აა ე ეს ლეგენდა გიპოვეთ ე ეხლა რა კასკეტელი იყოს მოდია ე ეს ვერა ხო ბიჭო what the fuck აუ უკან გაი რა ხდება როჟა დავბოლდი აა ეს გვერდულად უნდა ვიარო კვერცი იარეკ. აუ რა და ბოლილი ვარ? სათხაში. მე რა ვერც მე. აქ მე რამდენი ჩავდვარი წინ? პირველად მეორედ. აი ეს მეგონა ადამიანი. კი არა, სულ ადამიანი. აუ ტელევიზორის ხმა ის მე ის. ბოლო ხმაზე მაგ აწეულებს. ვაფშე არის ის. ზუნტონშო დაგა ე დაჭი ვუკრო ზაროა რაკეია რაკეია მაგარია ძან ბიჭო ბიჭო ვაცა უკროს ე შეთხოფლის what the fuck იქ რაღაცა იყო ე გაიხედე უკანში არა რაღაც სრიალებდა ფერფერია ბიჭო იქ რაღაცა მახინჯი ბებორო იყო აუ კაი ახლა რომ მოხდები თორემ მეში კარები თავისი დაიკეტა თუ შენ დაკეტე სად იქ რამ გაიარა ბიჭო არაფერი არ დადის ბიჭო გეჩვენება შენ მოიჭერ რა უნდა ქნახე ზურზურ ის ვაქსანთლენ გადი დაიმალე აუ მეც მაგას ვაპირებდი მაგრამ რაღაც არ მინდა ბიჭო გეღარება დადიანოთო აუ ხო ბიჭო და მაგარი საშია აუ ეს შეშინია ხარ მაშინა და მარა ხა შემეშინა what the fuck სათხარი
მე უჩა კუზული ვარ და help me როგორი კიდე round შეათხარ თუ მე რა ვიცი ჯო არაფერს არ ხედა ვერც მე იმენა ნახე რა ხალხო მაპატიეთ ამ სიბნელისთვის მე ამათი დედა ვატირე ნამუშა ვიღაცა იაულმა გამოიგონა ეს თამაში უეჭველი ვიცი თებინ აუ ჩაკეტილია ჩი ჩაი და ახლა რა დავხურო ეს თამაში და მოკლედ დაგდაგეშ გააქდა არა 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 ცოტა ხალ კიდე ე შუქი სასალთები ეგრე კაი ხა ჩადი და ხო აღარ ეში თუ ბლე ო სანსაში არი ნიშერა ე აქ ვიყავით არა შუქი უნდა აინთოს მან რატო რა ნათია გეშინია? კი. სკამს მინა სახელად. აუ წეღან იმენა ვიყავი? სუ კომპიუტერში ჩავთვალე და ფილიპსი რა, ჩემი კომპიუტერის ეკრანისისა რა. ჩადი ჩადი. მოდელი არის ფილიპსი და ეგ წავიკითხე და რა ქა ეს ენათი ყოფილა გარეთ. როიწოდეთ? კაი ამდია მაგარი. ჩემთანაც. ხოლე სხვა სხვა კალაკებს ვთვისტოი. პორტალის ძვალი რა მაგალითი ო რაღის რაღის ა 100 დოლარი ძაა ეს ჩამახედე ჩამახედე რისი ძვალი ნაკი თუ ფეხი ძვალი ძაღლი ძვალი იქნება ზაღს ვაჭმე გოიც არ მულტმინი ძვალი აი მე იმენა ნახე ვაყირავ ეს გიუნი ვაი მე ვაი მე არის გასაღები წავიდეთ. აიღე ხო. ძვალი არის კაის გასაღები. უ დაუიღალე კი. ძვალს გავს. ხო ძვალს გიგავს მაგრამ დაიგინე. მაიკლ ლორ ჯექსონი ბიჭო. დონ ტინ დონ დონ ტინ დონ მაგარ მართალია ეგრე არ არის მაგრამ არა უშავს. ეს ჩაკეტილი არისო. აუ ამ ადგილას ვარ მე ხუთე უკვე. დაკი ნახატი გადმოიწერცა. სკათამია? ან რა არის? მე რა ვნახე? ე, ადამიანს გავს. ე, არის. კიდეც. მე ვარ გამჭვირვალე. ეგ არის ჩეკპაინტი. კაცუნის ხმა გესმის? ხო, წეღა რაღაცას გადაუვარი. გადაუვარე კი არ მივა კაც. აა. აქ კიდე იმას ვიზავ ახალ დაუბარი. ბიჭო! უკანგად. გაიხე, გაიხე შენი დედა, შენი. უკანგაიხედი. რა ხდება, ბლე? ოი, მე ჩემი კომპიუტერს ქონდა აქ ჭუჭყი რა და რო დავინახე ადამიანის თავი მეგონა. თუ კიდევ გული წამივიდა, ოი, მე კიდევ кай დროზე მივხვდი. და თორებს ხო, ბლე? ე. What the fuck? იცი. დაიკეთე, დაიკეთე. უკანგაიხედი. კაი არის წი გული მე არ მიყვარხარ არც მე ო ალამაზი ნახე ე რა ალამაზი აკი დეკეტლები იქნება დაგიჭირე თუ მე ყველგან კეტლებია ჩემ დაგიჭირე ე რაღაცები წერია თუ რაღაცები კი დახატეს რაღაცები დაგიჭირე ე აბა რა უნდა ყვე დამიჭირე ე ჩაგეთეს თუ ე რაი აქ რაღაცა არის. ბიჭო, ე. ე. ხელმ მი. Hello guys. Today. ე, რა ხდება? უკან გაიხედე. აა! გაიგეცი ჩემი. ოხ შენი. გული. ოი. ე, დათი ბლე. რა ბლე, საყვარელი. დედია შეჩემო. მე საყვარელი დედია. ნუ გეშინია ლუკა მიდი მიდი. დათუნია ბადა. რაღაცა იცინოდა შეჩემო დაიცა. და დაბადების დღის კუდი ახუდავს ვერ ხედავ. ახუდავს? დაბა რა იყო? უაჭერდი ესე რა და ესე მოაგდეს შემეშინდა. მე კიდე შელი ხმი შემეშინდა. აი ესე რაღაცა იყო. კაი შუ გამოდი.
დაიცა სიგნალია ვერაფერზე ხედა და მამას მაინც უყურო სინათლეა ჰეპი ბორსდა აი ტუ ედი ედუნი აი დაგჭრი ბიჭო კალებია კალები ეძი რა გიწადიო თა გვინახი რა რუჟა არაფერია ასე გიწელი ბიჭო მეშილია რა ცოტა კალებს რა იკიდა მირო აქ რა უნდა ქნა პანჯარაში გაიშედი ბაშ ეი ეგ რა იყო ბლიან აზი არ ვარ დედა მიშველე დედა ლუკა დედა დღესეთა დაწები რა დედა რა სარგეს და რო ეი ლაის მაის ლაისი არის რა არის მაისი არის მაისი რა ანუ თავი ის ხო ბოლდი ბლუდი ანუ სპოცი არ ვიცი ჰეა ნოუტ მაინგ რაღაცა მოკლედი ძი ლახუი უშაი ტვახუი შენც მისწავლე რა შენც ისწავლე ბრატ ეი ეი ესე ხوار ხატაო ბეჩები ეგელი წესი ჩოლჩხებით უნდა იყოს მარა სკამებითაც კაი ნახონდი ბიჭო ჩაი დაიწროვდა ის უფრო ცოტა ვიცი აი what the fuck what the ე გვერდზე გაიხედე დაიც შუქი უნდა უნდა საიდან საიდან აი აი წაიკიდე რა წაიკიდე შენი დედა ვატირე მე გადი გადი აა აკუ პაკ ბიჭო რა წრებს უთხავს და ე ნო ბავშვი იდგა აი აქ ნო ჩვენა ბიჭო დაბილი ხო აი აი აა აკ დაგეში დავები არა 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 აკუ დავები კიდე ბიჭო ჩეკპოინტი ხო უნდა მივიდე ჩეკპოინტი ამე ამის დედა მოუტყა რა დამახსო რა დავიდე აჰ ჩემი кай ნუ დამახსო რა ხო უნდა მივიდე ბიჭო ო მე მაგ ბავშვს დედა გამჩენი მოუტყანო მე ჩუ ცენზურა გამიყენე მოკლედ რა აქ დაგიფიდობები არა არა ჩეკპოინტი აი აი თავები აკუ ძიმა აი ბიც ამის იმე არ შემშინები არა აჰ ჩემი აი ნახო ამ შეფასება არა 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 ბიჭო აი ბიჭო თუნდა პარ ჩეკპოინტი ხო უნდა მივიდე ჩე მაგ ჩეკპოინტის დედა მოვწადე მე მე თავიდან და გაიარო ი ყველაფერი აი მე ოღლა ის ბავშვი თუ შეხვდება უნდა გავძვიყონო ჩემი დაქტი ბიჭო ეგეთ უნდა იყოს ხო აა კიდე ყველა შემეშინა თოჯინაი კიდე თოჯინაი ჯერა იყო რა თოჯინების გამოფრენა გამოფრენა აა თვალებს ხუჭო გამოფრენა ალა შეგესინდა რა ვახდა არაფერი ე ფუმე ამ ე ე ბილი აა თოჯინა ბილი აა ბიჭო ეს რა ჩემი ცუცუა არის დარო კუჩ ვაიბი ე ეს დარო დარო აუ მოკლედ რა გქონდა დავაში თუ შანსი არ არის ბიჭო არა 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 ძმოში რა აი მე აა თოჯინა აა ბიჭო მოკუდი სიცი კაი ზუსტად 25 წუთიანი იყო წინა ზუსტად არა მაგრამ არა უშოს ააა მომდის ააა ნა ღამდის შემოძვირფასობა ყურებლებო მომავალ ვიდეომდე დაშიდო ბელაშა
აა დამინდე. დამინდე თო ჯინა. ოჯი. პრიკოლი ოჯი. ოჯი ვიკაი. აა. кай. ნახონდის. კარგად. ოჯი. Let's do it.